ხოვნა იყო წინა გადაცემაში ვერ მოვასწარით გასაუბრა სიხარულიძეთა გვარის შესახებ. ეს საკმაოდ მრავალრიცხოვანი გვარი გახლავთ. გურული გვარი, გურიაში გავრცელებული გვარი. და უამრავი მასალა ამ გვარზე. უამრავი, აი მოტანილია. ეს არის ჩვენი კატალოგის ნაწილი, რომელიც სიხარულიძეთა გვარს შეეხება. ყველა ამ ბარათზე რაღაც ინფორმაცია სიხარულიძეთა გვარის შესახებ. ან საბუთის ნომერი, რომელშიც იხსენიება ეს გვარი და რომელ საცავში, რომელ ფონდშია დაცული ეს საბუთი ამის შესახებ გვაძლევს ინფორმაციას, ან განსახლების, ან ტოპონიმიკის, ან რაიმე ეთნოგრაფიული მასალა, ზებირი გადმოცემა გვარის შესახებ და ასე შემდეგ. უამრავი მასალა და ერთ სიტყვით სიხარულიძეებზე შეიძლება კარგა მოზრდილი გამოკვლევის დაწერა. სიხარულიძეთა გვარი 6000 სულს აჭარბებს, ალბათ 6200 უახლოვდება თავისი ოდენობით. გიგანტური გვარია. უმრავლესობა თბილისშია თავმოყრილი, თითქმის 2000-მდე სიხარულიძე ცხოვრობს თბილისში. ცხოვრობენ გურიაში, ზემო გურიაში უფრო მეტი რაოდენობით, ჩოხატაურის მხარეში. შუა გურიაშიც არიან, ოზურგეთში და აჭარაში, ბათუმში, ბათუმის მხარეში, მიდამოებში იქაც ცხოვრობენ. როგორც ჩანს, ბუდე სიხარულიძეთა გვარის არის ზემო გურიაში. განსახლების მიხედვით თუ ვიმჯელებ, თუმცა დოკუმენტურ მასალაში ყველაზე ძველი ხსენება სიხარულიძეთა გვარის უკავშირდება ტბეთის სულთა მატიანეს. ეს არის ერთ-ერთი უძველესი გვარი დღეს არსებულ გვართა შორის. დღეს არსებული ქართული გვარების უმრავლესობა მე-14, მე-15, მე-16 საუკუნეებიდან იღებს სათავეს. თუმცა ქართული გვარები ბევრად უფრო ადრე არსებობდა, მაგრამ დღეს არსებული გვარების უმრავლესობაზეა საუბარი. ბევრი გვარი გათავდა, გადაშენდა, ვერ მოაღწია ჩვენს დრომდე. ძალიან ბევრია ასეთი გვარი. ჩემს კატალოგში ალბათ 90 და მეტი კიდევ ისეთი გვარები არის იქ ანბანზე დალაგებული, რომლებიც დღეს აღარ იხსენიება, რომლებიც ამ გვარს აღარავინ ატარებს დღევანდელ საქართველოში. არა და ასეთი გვარები ბევრია. აი სიხარულიძეთა გვარი მე-15 საუკუნის ჩანაწერია. ნუსხა ხუცურად არის შესრულებული ეს ჩანაწერი ტბეთის სულთა მატიანეში. ტბეთის სულთა მატიანე, ეს არის ძველი მონასტერი ტბეთი დღევანდელ ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე, ამჟამად თურქეთის სახელმწიფო საზღვრებშია მოქცეული. ტბეთიც და მრავალი ქართული ეკლესია მონასტერიც ტაო-კლარჯეთის. და იქ იმ მონასტრის ჩანაწერებში სულთა მატიანეა, იქ არის ჩანაწერები გაკეთებული, სხვადასხვა პიროვნებების სულის მოსახსენიებლებია, რომლებმაც შესწირეს ეკლესიას, მონასტერს, რაღაც სით ემსახურნენ, რაღაც სით თავი გამოიჩინეს და დაიმსახურეს ის, რომ მოსახსენებელში არიან ჩაწერილი. და შემდეგ იმ მონასტრის ბერები წლების და ალბათ საუკუნეების მანძილზე იხსენიებდნენ იმ ხალხს, ვინც მონასტერს სამსახური გაუწია, სანამ მონასტერი არსებობდა, სანამ იქ იყო ქართული კულტურის კერა. ოსმალთა ბატონობის წლებში ჩაქრა იქ ქართული კერები და მიმეწყებას მიეცა ყველაფერი. ის ტაძრები და ეკლესია მონასტრები ნანგრევების სახით დღესაც დგას, მაგრამ ადგილობრივი მოსახლეობა მათ აღიქვამს როგორც რაღაც სიძველის გადმონას, რაღაც გაურკვეველ ნაგებობებს. არანაირი საკულტო დანიშნულება ამჟამად იმ ჩვენს ეკლესია მონასტრებს აღარ გააჩნიათ.
ვეთი სულთა მატიანეში ვკითხულობთ ასე ჩანაწერს. სულსა სიხარული ძისა, დემეტრე სასა და მისისა მეუღლისა, ნათელისა შეუნდვენ ღმერთმან. აი ასეთი მოსახსენიებელია. აქ გარკვევით იკითხება გვარის სიხარული ძე. ვინც ის როდის წარმოიშვა ეს გვარი და უკვე რამდენი ხნის წარმოშობილი იყო გვარი, როდესაც ეს ჩანაწერი გაკეთდა ტვეთის სულთა მატიანეში. ტვეთის სულთა მატიანეში მოხსენიება არ ნიშნავს, რომ იქ წარმოიშვა ეს გვარი და იქ ცხოვრობდა. შეიძლება სადღაც მიმდებარე ტერიტორიაზე, სადღაც სახლოში ცხოვრობდნენ და აი ტვეთის სულთა მატიანეში მოხვდა. სულაც მლოცველი იყო მისული და შესაწირით მივიდა, ესეც შეიძლება. ყოველ შემთხვევაში დღეს სიხარულიძეთა დიდი უმრავლესობა ცხოვრობს გურიაში, კერძოდ ზემო გურიაში და გავრცელებული არიან მიმდებარე რაიონებში, სენაკის მხარეში არიან, სამტრედიის მხარეში, აჭარის სოფლებში და ასე შემდეგ. ახლო მდებარე სოფლებში. უამრავ საბუთში იხსენიება სიხარულიძეთა გვარი. ეხლა ჩვენ აქ იმის დრო არ გვაქვს, რომ ჩამოვთვალოთ. აი აქ რამდენია? არ დარჩენილა ფონდი ან ხელნაწერთა ინსტიტუტში, ან საისტორიო არქივში, სადაც სიხარულიძე არ იხსენიება და თან რამდენიმე გზის ბევრჯერ იხსენიება. ანუ საბუთების დიდი რაოდენობა გვაქვს, უბრალოდ ვერ ჩამოვთვლით ეხლა, სადაც სიხარულიძეები იხსენიებიან. აი დაწყებული მე-15 საუკუნიდან და აქეთ 1400-ები, 1500-ები, 1600-ები. მე-18 საუკუნეში, მე-19 საუკუნეში ძალიან ბევრჯერ. და აქ სოფლებიც არის ჩამოთვლილი და განსახლების სურათიც იხატება ტოპონიმიკაში, როგორ აისახა ეს გვარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სხვადასხვა ხასიათის საბუთები, აი მზითვის წიგნებში გვხვდება სიხარულიძე, ამას ცალკე გამოკვლევა არის. კაკაბაძის საისტორიო კრებული, აი მაკვანეთში იხსენიება. სოფელი ძიმითი, ეს გაყრის წიგნი გახლავთ სიხარულიძეთა, რომელიღაც ოჯახის და იქ ქონებაზე იქნება საუბარი. და მრავალი მრავალი იმერეთის აღსარების მთქმელთა სიებში, ბატონყმობის ფაქტობრივ მასალებში, ჭიჭინაძის გამოცემული პირველი ტომი, თაყაიშვილის შრომებში, საქართველოს სიძველენი, ჟორდანიას ქრონიკების ტომებში, აი პირველი ტომი აქ მითითებულია. ერისთავ შერვაშიძეთა ყმა გლეხებად იხსენიება სიხარულიძე გურიაში. ამის შესაბამისი საბუთებიც არსებობს ქუთაისის მუზეუმის მასალებში. დიახ, ეს სამტრედიის მხარეში სიხარულიძეთა ცხოვრების შესახებ საბუთი გაგვაჩნია და მრავალი მრავალი ერთ-ერთით მხოლოდ ჩამოთვლას არ ეყოფა ეს ჩვენი დრო. როგორც მოგახსენებთ, აი დედნების ფონდში იხსენიება 1852 წელია. სამღვდელოებაში ხვდება სასულიერო პირებად სიხარულიძეთა გვარის წარმომადგენლები, ხელნაწერთა ინსტიტუტის, აი წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ფონდში. რა თქმა უნდა, გურიის ტოპონიმიკაში რამდენიმე გზის სიხარულიძის ადგილი, სიხარულიძნები, როგორც ჩანს უბნის სახელი, გურული კილოთი გამოთქმული. დიახ, და ასე შემდეგ. ყავთ ინტელიგენციის წარმომადგენლები ხელოვნების სხვადასხვა დარგში, მეცნიერების სფეროში. დიახ, აი ეს გახლავთ კომპოზიტორი და პროფესორი, ესე გომარ სიხარულიძე, ბათუ სიხარულიძე, მოქანდაკე, იური სიხარულიძე, ცნობილი
ისტორიულ გეოგრაფიის დარგში პროფესორი. დიახ. და სხვანი და სხვანი ფრიდომ სიხარულიძე ასევე ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი. ვასილი სიხარულიძე და ბევრი. ვერ გავაგრძელებთ, ძალიან ბევრი მასალა არსებობს.